ვანოს ესე იგი ჩააჯინეს მანქანაში, წაიყვანეს შეხვედრაზე და იქ ეუბნებიან, რომ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ზურაბ ჟვანიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით გითხარი, თორე გვერდზე მოგიჯდება მეგობრები და ამ დროს უკვე გიგი უგულავას, რომელიც თემა არის დაახლოებით 6 თვეა, ხო, გაიხსენეთ, ეს დაკავება ნატოს დელეგაციის დროს უკავშირდება დღევანდელ ბრალდებას გიგი უგულავას. თუ ამ ხნის განმავლობაში იყო 6 თვე, რას ელოდებოდი შენ დალოცვილო, ხო? გიგი უგულავამ მიიღო სწორედ იმ საღამოს პროკურატურიდან უწყება, როდესაც დილით გააკეთა ეს განცხადება მერაბიშვილმა. თემაზე დააკავეს ფურცხვანიძე და კობა დაცვის ზურაბ ჟვანიას დაცვის უფროსი ხარშილაძე და საკითხი მარტივია, ხო, გრინ სერვისი რაღაცა ოპერაცია, რომ არასწორი დაფუძნება, თანხის მითითება, ასე შემდეგ და უცებ პრემიერი აკეთებს განცხადებას, რომ ჟვანიას მძღოლი თუ დაცვის წევრი. ეხლა თუ საკითხები კობა ხარშილაძესთან იყო იმ გარდაცვალებასთან დაკავშირებით, მაშინ რატო აკეთებ აი ესეთ რაღაც გაუგებარ ანუ თქვენც ეს გაიგეთ ისე, როგორც გაიგო ძალიან ბევრმა, ხომ, რომ საქმე ეხება სწორედ ზურაბ ჟვანიას საკითხის გამოძიებას და ვანო მერაბიშვილიც, ბატონო ვიქტორ, სწორედ ამ შეკითხვით გადმოვალ მე თქვენთან, ვანო მერაბიშვილიც, რომელიც აკეთებდა ამ განცხადებას, რომ მას მოსთხოვეს სააკაშვილზე საბანკო ანგარიშები, მაგრამ პლუს ჟვანიას საქმეზე ჩვენების მიცემა. სააკაშვილზე პირველი არ არის, სხვათა შორის ძალიან ბევრ ადამიანისთვის უკითხიათ ეს ზოგი ხუმრობაში, ზოგი სიმართლეში ამ ანგარიშებთან დაკავშირებით. მის საბანკო.